ხაშურში ცენტრალური პარკის მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. პარკის განახლების ფარგლებში ეწყობა თანამედროვე საბავშვო გასართობის სივრცეები, ღია საკალათბურთო სტადიონი, სკეიტპარკი, სარბენი და ველობილიკები. ასევე შეპესემ შენებელს დავალებული აქვს შადრევანის განახლება და დასასვენებელი ფანჩატურების და ღობის მოწყობა. პროექტი განხორციელდება ორ ეტაპად. პირველი ეტაპი მიმდინარე წლის 1 აგვისტოს დასრულდება, რის შემდეგაც მეორე ეტაპის სამუშაოები დაიწყება და დასასვენებელი სივრცის გახსნა 2024 წლის 1 ივნისს მოხდება. ხაშურის ცენტრალური პარკის განახლებაზე 1,294,000 ლარი რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან და ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაიხარჯება. კი ბატონო, ახალგაზრდებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დასასვენებელი სივრცე წარმოადგენს ქალაქ ხაშურში ცენტრალური პარკის ტერიტორია. მიმდინარე წელს დაიწყო აღნიშნული პარკის სრული რეაბილიტაცია. პროექტის ფარგლებში ხდება სრულად განახლება და მოდერნიზაცია პარკის. ეწყობა ახალი ღობეები, სარბენი ბილიკი, ველობილიკი, ხდება დასასვენებელი სივრცეების მოწყობა, ფანჩატურების ეგრეთ წოდებული საბავშვო სივრცეების მოწყობა, ეწყობა სკეიტბორდის მოედანი, ეწყობა ღია საკალათბურთო მოედანი, ახალი შადრევნის მშენებლობა დაგეგმილი პროექტის ფარგლებში. Და სრულიად ახალი განახლებული სახე ექნება პარკს. პროექტი ფინანსდება რეგიონებში განსახორციელებული პროექტების ფონდიდან, რომლის მთლიანი ღირებულება შეადგენს 1,294,000 ლარს. პროექტი გახლავთ გარდამავალი. პირველი ეტაპის ვადა განსაზღვრულია 2023 წლის 1 აგვისტომდე, ხოლო მეორე ეტაპის ვადა გახლავთ მომავალ წლის ივნისის 1 რიცხვი. სამუშაოები მიმდინარეობს გეგმაგრაფიკის შესაბამისად. სამუშაოებს აწარმოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეპესემ შენებელი.